დღევანდელი დღე იყო ძალიან განსხვავებული, სხვა დღეებთან შედარებით, იმიტომ რომ ვიყოფებოდით გადასარებ ატმოსფეროში, ბუნებაში. რეპეტიცია იყო ძალიან კარგი, განსხვავებული, ძალიან განვიტვირთეთ. ეხლა უნდა გაშალო. სოფოს არაფერი არ აკლია. ერთადერთი რაც აკლია და აუცილებელი რაღაცა არის, ეს არის თავდაჯერები. შენ გაიხადეთი რაც მე მჭირდება, ეგ არის თავდაჯერებულობა. თვალებიდან სხეულით სიმღერა არ შეგეშლება. არ არსებობს მაგერა შეგეშლას. ნოტებზე ნუ ფიქრ, თავდაჯერებულად გამოდი და იმღერე. კონცერტს ჩევებს გავითვალისწინებ და დავანახებ ამ შედეგს თამთასაც და რა თქმა უნდა ხალხსაც.